ხოდა ანუ რა სულ პრობლემაა ახლა ჩვენ დაგვეპარაკება ზოგადად პრობლემატიკაზე საქართველოში და ზოგადად რა არის გაშოვანი და როგორი უნდა იყოს და რა უნდა კეთდებოდეს. ნებისმიერ ყველა თამაშს, რომელიც კი მოუგონია ადამიანს თავის ცხოვრების მანძილზე. დაწყებულიდან ნაციონალური თამაშებით, ჩვენი სხვა ნაციების, სხვა ეროვნების თამაშებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну, ჩემ პირველ შეხება თამაშთან, კომპიუტერულ სარგულისმოთ, ისეთ თამაშთან, რომელმაც შოქში ჩამაგდო ბავშვობაში, თუმცა პირველად გაიცნო ნიშნაიჩი ავტომატის ელექტრული თამაშები დიდი ხუთები რო იყო. მე ხომ რამის პაპა ვარ თქვენთან შედარებით, ასე რომ ძალიან შორეო წარსული ამბავს ხვევი. თქვენთვის ახლა აგერ გეცინებათ რომ ეს ნუ შუა საუკუნეები რამის, მაგრამ ნუ ჩემთვის მაშინ ახალი იყო. პირველად რომ დავნახე ის თობით კვატები რო დავნახე ფოტოგრაფიები ის და ას ვიღაც გამოხდებოდა ხა ხარი ხან ის ფახე ხან და და მეორე იყო, რომაც ძალიან მიუქმნა ჩემზე, ეს ადლოტის სროლა იყო, ელექტრული ესეთ სიგნალი მიდიოდა, პრეცედენტ ნავები დეკერები დადიოდა და ბახ, ეგეთი აცხლები იყო, ჩავარდი შუში. ამის მერე, ნუ, აკეთობა რაღაც მე რო ვიხსენე ხო, ანახა ჩემს რო ვფიქრო, ანუ მომწონ საშო შემდგომში ამაზე აშენა სურვილი, ან თამაშების სიყვარული. გიჟი გეიმერი ვარ. რომელიც ჩემ ასაკში ვერ იყო ხალხი ძალიან ცოტა ჩემ მეგობრებს შორის და უფრო თქვენ ასაკში ვიყოვე ეს ხალხი სიამოვნებს ყოველთვის ურთიერთობა და ის სამსახურმაც გამოიწვია რომ ძირითადად ჩემზე ორჯერ ან შეიძლება ერთ ნახევარჯერ პატარებთან აქვს ურთიერთობა ძალიან მიხარია ხო ეხლა შემდეგი ეტაპი რა უნდა შემოვიდა დოსის სისტემები პირველი კომპიუტერები რომელიც საქართველოში ჩემი პირველი კომპიუტერი იყო გაზეთზე დაფენილი ეს და кейსი ვერ შევერნაირად საერთოდ ასე და სამფუნქციონალ გეძება რომ кейსი მომეგებოდა მაზერბორდი რაღაც ვიღაცას ხვეწდით რომ როგორმე მოერიდა ჩემთვის რაღაც შავთეთრი რაღაცის დაცვის მონიტორი დაცვის სისტემებს რო უკენია დროინდელი რაღაც საშინელება და ვერავდი ამ დოსის თამაშებს ფუტბოლები რაღაც ამე იყო ხა ინტერიუთვისთვის შემდეგ ეტაპები, შემდეგ ეტაპი იყო დუმი. ფიქსელი პირველი უკვე ფიქსელირებული დვადე თამაშები MIDI გახმოვანებით, საუნდი MIDI, სინთეზურიანო, მუსიკა ეგეც ესევე სინთეზური. რაღაც ოფისში მაშინ ამერიკელებთან მუშაობდით, ნუ სხვა სფეროში, ფინანს სფეროში რაღაც რაღაც ახსენე. და იკეთებოდა ხოლმე რამის ოფისი, როდესაც მულტიპლეიერში თამაშობდით დუმს. მიდიოდა მთელი რაღაც. ის ოფისი ხდებოდა დუმის სამყარო ეს. ერთი 8 კაცი შევიდოდა თავის კომპიუტერში და მიდიოდა დაგრალი ხოცავდნენ ერთმანეთს. ჰექსენი, ჰერეტიკი ასეთივე ტიპის თამაშები. შემდეგ წამოვიდა ეს რა ქვია 3D თამაშები, 3D მცდელობები. ნუ 2D მსგავსებული 3D-ში ის რაღაც ანიმაციები. შემდეგ ჩემი მიერთება აი ამ ინდუსტრიასთან მოხდა ზუსტად მაშინ. როდესაც აი ეს გარდამავალი პერიოდი იწყებოდა აი 2D-დან 3D-ში. ხალის ამ გაიგოთ რომ ვქვათ მე რაღაც უცებ დღეს გამგვიძე და გადავჭიდე. საფუძველი მე მქონდა იმ ასპექტით რომ ჯეთეთ ინსტიტუტში მუსიკასთან ესეთ შეძლები ამ დავთავრებული ბავშვებიდან და სწავლა ნესისდებოდა ბავშვის მასშტაბებში ყავდა ერთი სომხის დებრელის ნაჯვარი საშინელება კასკარაეძეო რა სახაზეოს მიყავდა ხელში და გარეთა რომ ბეჩენს მოაპოვდი ხოლმე რომ მიდივარ ხო მასშტაბებთან ხო აბა ეს ის აიგე ნოტები რაღაც მივიდოდი და შუმად ეს დავაკარგონები ხოლმე თითით რა მეტრორეგა ეხლა ის რას გაიგებ ხო არ მიიღებდი კარებს მოდიოდი და მართავს ვიზახტი საში არ გამიდეს კარები. სახში არის რამე ხო არ დავდგებოდი. მალე
და ჩემი ქული მალე გაიგო ყველამდა მოგეთერე ამ მომდესე მომდა აკაკუნდა გაიგო შენი აბა და მე სახაზეების თემა საშინელებაა რა მოკლედ აი ესე დიპლომი ავიღე 7 წლის შემდეგ თავი რო შეგეწმინოთ ინსტიტუტი ბენდი მყავდა უკრავდით ერთად კსტაძი soft engineering ალბათ რა არის ზოგიერთ თქვენ ეხლა აღარ არის სამწუხარო რომ ძალიან გული წდება იმიტომ რომ ძალიან იჭერი ბიჭები არიან მაგრამ ყველას თავის გზა აქვს ხო პეჩო ექიმია ვახო ვაგუნაშვილი ექიმია ვახო იმდენად მედიცინასთან აღარ არის კავშირში მაგრამ ირაკლი ჭილაძე ანუ პეჩო ქირურგია აიჩია რომ უნდა იყოს ქირურგი ხო მერეთ მას კარგად ამყოფოს ერთი წუთით არემაშვილი რაღაცა არც ფიქრობ იმაზე რომ ამ რომ გული წდება რომ ძალიან იჭერი მუსიკოსი ძალიან არა იმიტომ რომ ახლობელი ზუსტად ვახოსთან პეჩოსთან ერთად ყავდა ჩვენს გუნდი ჯისა ბენდი თუ უკრავდით ხო აც კონცერტებს ვაკეთებდი პატარ-პატარა ანდერგრაუნდში რაღაც მაშინ შესაძლებლობა თქოს ამას გეონებით 80-იანების ბოლო 90-იანების დასაწყისი იყო რა პერიოდი იყო ალბათ გაგიგონია თქვა ხო კონცერტი ნახი არ არის შემდეგ ეტაპი ხო და რაზე მოგიყევით ხო ამ დიახთან ისტორია რომ მე მინდოდა თქვენ მენახებინა რომ როგორ დავიწყე მე აქ როგორ დავიწყე საერთოდ თამაში საძოგურ მივედი რატომ მივედი და რა უნდა გქონდეს შენ კონკრეტულად ადამიანს ხო სიტყვაზე რომ დაიწყო მუშაობა საჭირო თუ არა მიცოდინა დასაწყისში ბაზისური საჭირო არის თუ არა ელემენტალური შინაგანი განწყობა ხო რაღაც აი გინდა ამის კეთება ან მეორე ვარიანტი აი მოძაში ამის კეთება უნდა გაერკვა ადამიანი ყველა უნდა გაერკვიოს თვითონ იმიტომ რომ შემდეგ თავის ხორებასთან და თავის სპეციალობასთან რჩება მარტო ერთი ერთზე თუ ეს არ იქნება როგორც თავიდანვე მას ყოფნა ჩაფიქრებული ან ის სულული არ იქნება ან თქვა ის მისტრაფება არ იქნება გაუჭირდება უბრალოდ სწორი რაღაცა მომენტში მომეზრდება და უბრალოდ ისე მოხდება რომ მის ცხოვრებაში ეს იქნება დაკარგული დრო და რა ძალიან დასანანი დრო ადამიანს 2-3 საათს 15 საათს დაკარგავ იქ სადაც შენ არ უნდა ყოფილიყავ ხო არის ხო შემდეგ რამე ხო რა შეიძლება რა რაც ვახსენეთ ზოგმა მე მაგალითად ხო მარტო ის არ არის რომ თქვა ბენჩი უკრავდი და თქვა მუსიკა წერდი მე და დათო ჩემი სოლო გიტარისტი მარტო ის არა თქვა მე 7 წლები ხონა დაამთავრებული და თქვა მე მუსიკა წერდი და ცდილობები იყო პატარა ჩარტრეკების ჩაწერა თქვა ბენჩი და ქართულ ენაზეც მათ შორის იმიტომ რომ როკის ქართულ ენაზე გაკეთება ძალიან რთულია საკუთარ გამოსულები და ეუბნები ძიტა თქო ინგლისურად. მაგრამ ამის გარდა დამეხმარა მე კიდევ ძალიან ის რომ შენ პერიოდში ყოველ შემთხვევაში ხა არ ვიცი საწუხარო არა კონტაქტი სამედიცინო განათლების სისტემასთან შენ პერიოდში საკმაოდ კარგად ისწავლებოდა ფიზიკა სამედიცინო. შეიძლება ვფიქრო საუნდ დიზაინერი და ფიზიკა რა შუაში არის, მაგრამ ამას ესე არის რა. საკმაოდ ცოდნა გინდა ტალღების გავრცელება, ტალღების თვისებები, იმიტომ რომ ხმა ეს ტალღებია გავრცელებული ცდება ჰაერში, ისე როგორც ელექტრომაგნიტური ტალღები და ასე შემდეგ. თამის ცოდნა საჭირო არ და მისთვის არის საჭირო. იმისათვის რომ შენ თქვენ შენდურში ის მუსიკას დაწერ თქო. თამაშისთვის, ან თქვა დაწერ ფილმისთვის, ან კლიპებისთვის, ან რეკლამისთვის, ხო? ძირითადად რაც ეხლა არსებობს მუსიკოსები ყველას არა კიდე საშუალება რომ ავდეს თავის ბენდი, ან ჩაიწეროს ბენდი, ან თქვა ორკესტრონკა ჩაიწეროს, დიდი ორკესტრი, თქვა სამე სტუდიაში შეყარო. თან ახეთან არის დაკავშირებული, როსთან არის დაკავშირებული. ამიტომ ასევე ინტერფეისები, სოფტი, ჰარდი, სახში შეგვიძლია სტუდია მოაწყო. თავის უკვე გააკეთო არანჟირება და აი რომ არანჟირება და მასტერინგი გააკეთო, ამისთვის აუცილებელი არის კონდეს. შეხლა საწყოები, კომპრესორები, თქვა სხვადასხვა ოსცილატორები, ეფექტების სინთეზატორები და აი მაგის გრაფიკის სწორია წყობა რომ მოახერხო. რაცაა საჭიროა, რომელიც რეგისტრით სიხშირისა და ჩააქრო, ან საერთოდ მოჭრა,
ამ თქვა მაღალია დაბალი შემდგომში აიხსნით კიდევ აი ეს უფრო დეტალურად რატო არის საჭირო მარტო იმიტომ არა რომ თქვა კარგი მოსასმენი იყოს თქო თქვა არსებობს კიდევ მე მუსიკა რომელიც არ თქვა ჩოლებრივი მაგრამ ჩოლებრივი მელოდია რომელიც CD პლეიერში ჩადებ გაიგეთ თამაშიკებს უსმენ არის კიდევ მუსიკა კიდევ არის თამაშების მუსიკა კიდევ რომელიც განსხვავდება სპეციფიკურად განსხვავდება აი CD მუსიკისგან თავისი აგებულებით თავისი ფსიქოაკუსტიკით და ძალიან ბევრი რაღაც ნიუანსით რომელიც მე მომწონს საბოლოოდ ცოტა შეიძლება უფრო დეტალურად არ ვიცი ხო ასე რომ აი ესეთი ჩვენ შეიძლება გვაქვს თავი შეგაცგინოთ და ჩემი ცხოვრის ექსკურსი ჩამდა. ცოტა მინდა დაგლაპარაკოთ ახლა თვითონ ის თავაზე. მაგ რამდენი მე მომამზადე ხარ. წერა როგორც ვახსენე ხო? ჩვეულებრივად აი ეს აი სულაზე უი ნაი. ანუ ის წყარო და ის მიგდე. ხო, ჩვეულებრივად აი როგორც თქვი არის თავა რომელიც აუა რომელიც ჩოულებრივი სიტუაციაა და ჩოულებრივი გარემოში, წყალში ან ფაერში გადაიზენა ასეთი პრინციპი. დაუშვებული გარემო, შემდეგ უფრო შეგეშული გარემო, დაუშვებული გარემო, უფრო შეგეშული გარემო. როდესაც ეს წყაროა ის წყარო და მექანიზმი გამოდის. ახდება პუში. სასმენი აპარატი და სისტემა მოგვიდო. ეს გაუშვებები და შეგუშვები აღიქواس სამი ძვალია ესეთი. რომელსაც ქვია უზანგი, ჩაკუჩი და გრდები. ესეც სახელები. ეს სამი ძვალი აღიქواس აი სიგნალებს და გადაცემს იმპულსს. თუ ვინი ამკავს მე რა უკვე ჩვენ რასაც ვისმენთ. საერთოდ ინციპში ისე როგორც ბევრ სხვა ტალღას სხვა ტიპის ტალღებს. ხმოა ტალღებს და წახვით ჩვენ არეგვის ისება, ანუ რაიმე გარემოს, რაიმე კედელს, რაიმე წინააღმდეგობას როცა სწდება, აი რეკება. და ეს თვისება აი ეს ხმის ტალღისა არის უბრალოდ რაც გაძლევს აი ვთქვათ დიდ სივრცეებში ვთქვათ აი თაში გასადმე და დიდი რევერბერაცია არის და ეხოს გაძლევს. აი ეხო არის უბრალოდ შე რომ გეხარეთ ამ სივრცეებზე მეორე მთიდან არეკვლილი უკან შენთან დაბრუნებული ხმის სისარია იმულსია. შენ დაიძახე ა, წავიდა ხმის ტალღა, აირეკლა და მოვიდა ა. უკვე რამდენიმე სხვა ა, ეს უკვე იმიდან მოსული ა, ამიდან მოსული ა, ხელი პოიკიდან არეკლია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესეთი ეს თვისება ხმისა, თქვა, როგორ შეიძლება გარემოში აეს აი როგორ დირექტავს, თქვა. მეორე არის გადატეხა, ხო? გადატეხა, ოდესაც ალთან გეხარ და თქვენ ვითავლიან საერთოდ ხო? და შეიძლება ალთან გეხარ. ხო, ნახა, კინოჩიც გინახავთ თქვენ ტენციაც იცით რომ წალში მოგვიდა ხო? ну гаремос гам, потому что хайерში ძალების ფანერი ცოდება, როდესაც ხმის წყარო იყო хайерში. ნიჭები ყოფება ძლის, ანუ თქვა ეს ვითავლი. მისწავლა რომ წამოვიდა ევროპია წლიზე და პირ რომ მოკრა ნაწილი აირეკლა ნაწილი წფეზე მოძრაობს ხო ნაწილი აირეკლა ნაწილი გარდატეხა იმიტომ რომ გარემო სხვა გარემო გამოიწვა და იმ გარემო ეს თავა გარდატეხა კუთხე შეიძლება დაეცემა კუთხე შეიძლება პლუს აი გარემოში ახან უფრო ეს წყალი უფრო მეტია სიმკვრივე გარემოში ანუ მაღალი სიჩილები მაქსიმალურად მოიჭრა. იმიტომ რომ მაღალი სიჩილები ესეთ კატაკლიზმებს ვერიტას. წინააღმდეგობა დაბალი სიჩილები კი დაბალი სიჩილები შეიძლება პრაგერებს მაგალითად და
ძალიან დიდი მანძილზე ჩაუპროვლა გავსებს. На работу ракера на магазин შეიძლება ეგრე პატარა ძინაამდეგობა და აი ეს თვისება შე მომავალში ვიცქარ მასტერის ზრახერიზე იმუშავებს და გამოდგება იმაში რომ იცოდეს რომ შესაძ შეიძლება მაგალითად რომელი რამოდენიმე ინსტრუმენტი საშუალებით აკეთებს მელოდიას შესაძ შეიძლება ის ხული არ გვაქვს გარკვეულ სპექტრს საუნდისას ის არის 20 ჰერციდან 20000 ჰერცამდე. ანუ 20 კილოჰერცამდე. ამის იქით ქვემოთ და ამის ზემოთ ვერ აკვირდება ჩვენ არ გვისმის. მაგრამ ეს არნიშნავს რომ ის არ არსებობს. არსებობს ჩვენი ტვინი ვატყუებს უბრალოდ რომ რაღაც შენ არ გესმის, ესე იგი ეს არ არსებობს. იმავდროულად ის არსებობს და ძალიან დიდი დიაპაზონი იქნება. ქვემოთ ინტაგერები ძალიანაც რო ახსენე და აი ზენ დაბალის ისიც ვიერები რომ რომელსაც გამოყოფენ ავტომანქანები, ძრავები, ძრინავები, ნებისმიერი დელფინები უტრაპებს. დელფინები უფრო უტრაპებს. და ნებისმიერი ამცან მოტორები, ხელსაწყოები, ცხოველების მათ შორის მაგალითად ვეშაპები ძალიან კარგად კონტაქტობენ დაბალის ინფრაწერები და то ну прагера за როგორც ახსენე ძალიან შორმანზე შეიძლება ნაკლები დანაკარგი გავცოს ახლა ოკეანეში ერთი ვეშაპის ალბათ 300 კილომეტრზეა მეორე 500 კილომეტრზეა და მათ შორის კონტაქტი უნებამ ესე შექმნა რომ ძალიან კარგად ურთიერთობენ ისინი ამ პრაგერების გამოსვლებს და კონტაქტობა განსაშვალო ერთი საშუალო ვარკო ეს 20 ჰერცის ქვე ძირთან ეს დიაპაზონი ნორმალური დიაპაზონია 20-დან 20000 ჰერცამდე სიხშირე ანუ სიხშირე რა არის რამდენად უფრო ამ მოკლე არის ტალღის გავლის სიგრძის უფრო ნაკლები ტალღის სიგრძე ხევის სიხშირე ახლა ეს პრინციპში ზოგადად მიღებული არის რომ 20-დან 20000-ამდე არის, მაგრამ არის შემთხვევები, მაგალითად მე აღარ შემოვედრიო კოლეგას აღვეთები იმავე ბავშვებში. ბავშვები, რომლებიც არიან ხელოვნების დეფექტით ან ბრმები. უნება ისე აკეთებს, რომ როდესაც შეიძლება რაღაც ერთი დეფექტი გაქვს, მეორე სადაც მიიღებს უფრო მეტად, რომ რაღაცით მაინც მოახერხო, მოახდინო კომპენსაცია. ეს ისე არ ხდება რომ აი მაგ ვარჯიშობდი და ეს შეიძლება მართალია მაგრამ უნებრივად ხდება იმიტომ რომ ვერ ხედავს უნდა ესმოდეს რომ ორიენტაცია მოხდინოს სიცოცხლეში ხო მაგალითად შემთხვევაა ბავშვები რომლებიც საკმაოდ დაბალ ჩირებს ან მე არ ვთქვი რომ ერთოს ეს მაგრამ აი 16 15 ამ ყოველთვის იმპრაგერას ძალიან ცუდ განწყობაზე აყენებს და ეს თავის ტკივილები ეცხებოდეთ აი ეს ბატონ მაგრამ ნუ გძნობდნენ რაღაც მარტო ვერ დააქნა მას რომ აი სმენი გძნობა შინაგანად ნუ აი როგორ ცხოველებს მაგალითად ხო ესაც მიწის რა არის მოსალოდნელი კაფები ძაღლები ცხენები ძროხები მოიწებენ და ვერ გძნობენ ყოველობენ თავს ეცილობენ რომ განეშორონ აი ამ ცენტრს აიდეთო მიწისძვრის წინ ეს ტექტონიკური ქანების ხევა იმპრაგერებს იწვევს ეს ცხოველები რამაც გრძნობენ ამიტომ ევიდენტია ადამიანსაც აქვს პრინციპში ამ საფრთხის უნარიანობა რომ არასმენი მაგრამ ადამიანს მე იქნება სხვა რამეები ჩავიდა ინტუიციაში ინფორმაცია რომ კატონას ყურადღებას არ აქცევს ამიტომ შეიძლება რომ ზოგიერთი ჩვენთაგანი ამას შინაგანად გრძნობს რაღაცა იყოს რაღაცა ხოთ აი ამ დროს როგორც თქვა ცხოველების ძალა ანუ არ ვახსენებ ხოლმე ოცი ეს ის ზემოთ უტრაპგერა როგორც თქვი უტრაპგერა კი უფრო მაღალი სიშიდის როგორც აღარ ნახსენე უტრაპგერას გავრცელების სიგრძე პრინციპში ძალიან ნაკლები არის რომ როგორც თქვი ძალიან ძნობი არის მედიცინაში ჩვენ რა გამოიყენება ფოსფორებში ვიზაც ორგანიზიათ კვლევაში ნაკანიორგანოებში ორგანოების
და აი ამის ზემოთ ჰიპერგერები, რომელიც ну პრინციპში არც არის ამგაუბურია, არც არის აღუწერია, მაგრამ ისინი არსებობენ. და ну სერჩუს მიმდინარე აპარატურა, რომელიც NASA-ში არის, კოსმოსური მაგნიტური ჩანაწერები ყავს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, რომ ესეთი ციშის ალბომები არსებობენ. მადლობა ღმერთს, რომ ვთქვათ რაღაც დიაპაზონის პაკეტს ადამიანის ინტერნეტში შეიძლება ყველას სიხშირეს რა გქონდეს. ვთქვათ აი ამის ზემოთ შეიძლება საკუთარი მოლეკულების ატომების კარში ელექტრონების მოძრაობის ხმაც კი გარკვეულად, რომ ნებისმიერ ციკლური მოძრაობას ამ ტალღას გამოაქვეყნოს, ეს შეიძლება გაიგო. კიდევ კარგი არის. ეხლა მინდა აი ეს სხვა თაკიზე დავაკეთოთ ამ საშუალო ეს ცოტა ფიზიკა მათემატიკური საკითხი არის და რომელიც ცოტა ამის აუცილებელი ეს მაგრამ ეს ზოგადად რა არის დისკრედიტაციის დისკრედიტაციის უბრალოდ სიხშირე. ну ახლა პრინციპში ადრე თუ კვანტიტი 25 წლის წინ თუნდაც ხდებოდა ჩაწერა ხმის ეს ხმა იწერებოდა ანალოგური დივაისები რა არის სუ პირველი აპარატურა რომელიც გამოიგონეს ეგეთი ცილინდრული ფორმის გრაფიკის დაფარული ფიზიკა რომელიც ხდებოდა ამოკაწვა ისა რა უბრალოდ მომავალ საუნდის იმპულსი თავადვე მომერალის ამ პიანისტის და ეს იმპულსი რომელიც გერით იმპულს კარდან membrana-ზე მოქმედებდა ეს membrana გადადიოდა ნემსზე და ამ ნემსის ხევის მიხედვით რომ წაიღა ეს ხმის გამ ეს წყაროს გამ გარგზობდა ხევას ხდებოდა აი ამ ცილინდრზე ისე დაკაწრების გაკეთება. აი ეს სიხშირე სტრუქტურით ემთხოვა მიზერას, რომელსაც გამოცემდა მის წარმომავლობაში მოყერა. შემდეგში აპარატურა დაიხვეცა, ავიდა მაგნიტოფონები, ლენტა, მოძრაობა, ელექტრომაგნიტური ჩაწერა, მაგნიტოფონები ჩოლებული ფიზიკის სტანდარტი სხვა ცხოვრებო მაგნიტოფონები იყო წვრილი უფრო შედარებით წვრილი პროფესიონალური გაცილებით უფრო სქელი არის იმიტომ რომ რამდენიმე ჩენალი უნდა კანალზე ახლა დაატოვა ამ ჩენალს ზესტა ნუ ხალხურა მიიღო ახლა რამოსაში ციფრული ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად დაიწყო აი ამ ანალოგიურ სიგნალს რა ნიშნავს, რომ ანალოგიური სიგნალი რა ხარ ეს ფორმის სიგნალი არის თავა, აი ესეთი ფორმის თავა. ერთი ეს გადაიქმნება აი ამ აპარატურაში, აი ამ ტექნოლოგიაში. ელექტრო სიგნალს რომელიც ფუნქციონალური ძალიან გავს ესეთი ფორმის არის, ჩირია. და რა ხარ აი გავსება იყო ანალოგური, აი ამ თუ დაეკვა ამას ანალოგური დივაისები, ანალოგური სიგნალები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ციფრული სიგნალი რაღაც გასწორებული რამეა. სუ ციფრული სიგნალი არ არის თავა. ციფრული სიგნალები ნულიანების და ერთიანების დიდი ფასა. იმისათვის რომ ანალოგური სიგნალი გადაეკვა ციფრულ სიგნალს ანუ შენ ჩაურებული ანალოგური მიკროფონი რომ membrana მიკროფონი ჩაიწერო რომელიმე მელოდია ციფრულ დივაისზე და არა მაგნიტოფონზე ანუ არა ლენტიაზე არა ფილტრზე არა ციგზე ან თქვა ფლეშზე ფლეშკაზე რომელიმე სოფტით ამისათვის უნდა მოფიქრებული იყოს ესეთი რაღაც პრინციპი რომ შენ ამ ანალოგურ სიგნალს გადაიღო ციფრულ სიგნალში შემდგომში უკვე და ამუშავა ამ ციფრულ სიგნალს
ფაქტორების რაღაცა ეფექტები ძალიან დიდი როგორ იქნება, გამოიტან ისევ გარე და გაიყვან ანალოგიურ დივაისში, რომელიცაც ქვეშ შეიძლება დადოთ საერთო ჩვეულებრივი მონიტორები ან დინამიკები და მოუსმინოთ. შესავალში სიგნალი და გამოსავალში ერთი და იგივე, არა ორივე ანალოგიური, არა. სანამ ერთი ანალოგიური გამოვა გარეთ, აი ეს დიდ გზას გარეთ. ну рад их лез гза როგორ ხდება კაცებრება აი ამ ანალოგიური სიგნალი როგორ იყარე ხალხს არის აი იყო ერთი იმედი ჰარი ანქვის ну მას ინტერნეტის ის ტელეგრამებს დგონდნენ ისა და მან და მუშაობდა აი ამ ტელეგრამში გადაცემული სიგნალების აპარატურაზე და პრინციპზე საერთოდ კავშირ დაბლობის არა ფაშულების პრინციპს. მან დაადგინა რომ ნებისმიერი ტალღა მოვანი ელექტრომაგნიტური რომელიც ვქართ არის მაღალი სიჩქარის და დაბალი სიჩქარის შეიძლება დაღო მცირე პატარა სინუსები. აი ეს სინუსები. ასეთი სინუსები და ეს არის ერთი ტაქტიკა, რომ წარმოგიდგენთ რომ ეს არის ერთი სემპლი პატარა პროფესორი ერთი სინუსი არის და ჩვენ ეს არის ანალოგური სიგნალი გრაფიკი. ანუ ის რაც ჩავიწერეთ ჩვენ აი პროგრამის ხმარ. ისაც რომ ეს გაციფრება ყოველი პროცესი უნდა არის ზედიაში არის ის დროში უნდა მოხდეს და პანდროს. გრაფიკი აწარმოებს ამპლიტუდა და ამ ნულთან გადახრის მარჯვნივ ეს არის დრო. ყოველ პერიოდში ხდება დაზუნვა კომპიუტერის მხრიდან. ასე რომ ეს სიგნალი არის და ყოველ პერიოდში ხდება დაზუნვა ისაა მონაცემის რასში კონკრეტულად ამ დროის მონაცემში. და იმის მიხედვით თქვა რამდენად ხშირად აკეთებს კომპიუტერი ამ გაზომვას, ხო? იმის მიხედვით ისრება თქვა ბიტების რაოდენობა. ეს არის ერთი არის მამას ვერ გაიგებს. ერთობოთი სქემატური არის, ძალიან მიკროსკოპული დაავადები. ერთი დანაყოფია რაოდენობაში, ერთი არის მნიშვნელობა და ნული არის. როგორც თქვი, ნული და ერთი შეფერო დუალის არის რაღაცა კომპიუტერული გონება აქ აღამსნა შეიძლება. ერთი ან სამს მიიღებ ჩაულებებს რა აი ამ ადგილზე ოქტა გაზომვა და იყო ერთი მნიშვნელობა შეგვი ჩაგვიდა ნორმა ეს კვადრატის ფორმას მიიღებს და არაფერს მოიარა ეს ფლოთეორია ის ფორმა შემდეგ შე აი ერთი ან ეს ცენტრი ეს როგორც არის